არჩევნებიდან ერთი წლის თავზე მინისტრები საკუთარ მოღვაწეობას აფასებენ. პაატა ზაგარეიშვილი მთავარ გამოწვევად გამყოფი ხაზის გასწრევ არსებულ პრობლემებს ასახელებს. სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში ერთწლიანი მუშაობის შეფასებისას აღნიშნავს, რომ მთავრობა ამ გამოწვევას ღირსეულად უძლებს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, საქართველო ამ ერთი წლის განმავლობაში საყოველთაო ჯანდაცვაზე გადავიდა. ისი ფუფუნებას მსოფლიოში მხოლოდ 33 ქვეყანას აქვს. გთავაზობთ მინისტრთა კაბინეტის წევრების შეფასებებს. Ქული იყო ჩვენთვის მთავრობისთვის, ყოველ რეფორმაზე, ყოველ წინ გადადგმაზე ზრდებოდა ხელი შეშლა. ჯერ კიდევ სააკაშვილის პოლიტიკური ნარჩენების მხრიდან, მაგრამ მეფუტრო მთავრობამ მაინც გაართვა თავი ამ რთულ ერთ წელს.